შვილო, ნუ გადადი შემდეგზე. ღმერთს სურს, რომ სწორედ ეს ლოცვა მოისმინო დღეს. უფალო, ამ ადამიანისთვის, ვინც ახლა ამ სიტყვებს კითხულობს, შეუღე მას გული. შენ იცი რა დიდხანს ელოდა ის ამ წამს. გმადლობ მისი სიცოცხლისთვის. განწმინდე მისი გული და ამშვიდე მისი ფიქრები და სული. მიიღე მისი წარსული, აწმყო და მომავალი. აკურთხე მისი ოჯახი და იფარე ისინი ბოროტებისგან, დანაკარგისა და უბედურებისგან. მიანიჯე ჯანმრთელობა, სიყვარული და მშვიდობა მათ სახლში. განკურნე მისი სხეული და სული, მოაშორე ტკივილი და შფოთვა. შეუნდე ყოველი ცოდვა, ახალგაზრდობის შეცდომები და დღევანდელი დანაშაულები. მიანიჭე ახალი სიცოცხლე, შიშის გარეშე, სიყვარულსა და ნათელში. დაწერე ამინ და გაუზიარე მას, ვინც გიყვარს.